და დავით დარახოლიძე დევნილ მოსახლეობასთან შეხვედრას განაგრძობს. დევნილთა მინისტრი ყოფილი მექანიკის ინსტიტუტის შენობაში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა და იქ ჩატარებული გადახურვის სამუშაოები დაათვალიერა. დავით დარახოლიძე მიძულებით გადაადგილებულებს ბარბარობაც მიულოცა და საჩუქრად ტკბილეულიც გადასცა. სამი კვირის წინ ვიყავით ჩვენ აქ, შევპირდით მათთვის მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარებას და ყველაზე მთავარი, რაც შეეხებოდა სახურავს, ჩვენ გავაკეთეთ, რაკი ეს დღევანდელ დღეს დაემთხვა, ამიტომ რაღაც პატარა საჩუქარიც, ტკბილეულობა ბავშვებს მოუტანეთ და თან შევამოწმეთ რამდენად ზუსტად არის გაკეთებული ის, რაც ჩვენ შევპირდით. დაკანონებაზე არანაირი პრობლემა არ არის, დაკანონების სამუშაოები მიმდინარეობს ინტენსიურად და სულ მალე მათ დაუკანონდებათ ეს ფაქტი. კმაყოფილი ვართ, იმიტომ რომ მინისტრი ჩვენთან იყო 5 რიცხვში მოსული დეკემბერს და 6 რიცხვში უკვე მუშაობა დაიწყეს და სახურავი როგორც დაგვირდნენ გაგვიკეთეს. მაგრამ სახურავის გარდა აქ სხვა პრობლემებიც გვაქვს, ჩვენ წყალი, ელექტროენერგია, წყალგაყვანილობა. დაგვპირდა რომ იმასაც გაგვიკეთებდა და ჯერჯერობით ეს კაცი ასრულებს თავის სიტყვას.